დაიწყოთ. სადაურმ წერალია როჟე მარტინ დუგარი. ბელგიელი. ფრანგი ვის პერსონაჟი ალექს პორტნოი? ფროთი. სტორია რაფერის აუბელისკი რემარკთან? შავი. სტორია ლუი ფერდინანდ ცელინის მოგზაურობა ღამის? დასალიერი. სტორია რომელ საუკუნეში დაიწერა მექანიკური პორტოხალი? მეოცე. სტორია რა ქვია კიმის ავტორ კიპლინგს? რადიარ. სტორია ვის ხვდებით ბერენთან ერთად ტოლკინის წიგნის სათავეში? სტორია რომელი წიგნის პერსონაჟია რობერტ ჯორდანი? შემდეგი. ვისთვის რეგზარი ვის ხვდებით ანტონიუსთან ერთად შექსპირთან? სტორია რის ბატონზე გვიამოს უილიამ გოლდინგი? სტორია ყველა ნათელი ადგილის ავტორია ჯენიფერ? ნივენი. სტორია სადორმ წერელია მარგარეტ იურასი? ფრანგი. სტორია ვის პიესაა გაბრაზებული ჩიტი? გაბრიაძე. ბასაჯანიკაშვილის როგორ სიყვარულს ხვდებით პავიჩის წიგნის სათავეში? შემდეგი. უკანასკნელ რის მუცელში გაატარა სამი დღე იონა? გუეშაპი. სტორია რომელი პერსონაჟის და ფიბი? კოკალიფელდის ჰოლდენის. სტორია რა ენაზე წერდა ჯორჯ სანდი? ფრანგულად. სტორია რომელ გარის მშვიდობით გარი? შემდეგი. უპერ დაასრულეთ რაღა იგი სინათლე რასაც ახლავს? ბნელია. სტორია სადაურ მითოლოგიაში ხვდებით ჩერნობოქსა და ბელობოქს? რუსული. სტორია რა ქვია გოგნას ოზის ჯადოქარში? დოროთი. სტორია ვის სიგნია ბრაითჰედში დაბრუნება? ვო. სტორია სადაურ მწერალია ნაჯიბ მაჰბუზი? ნაჯიბ მაჰბუზი არის ეგვიპტელი. სტორია დრო ამოიწურა და შანშემ დააგროვა 18 სტორი პასუხი. აპლოდისმენტები. 18 სტორი პასუხი.